Ის მრავალფუნქციური გამოყენების პოპულარიზაცია და დანერგვა ბორჯომის მუნიციპალიტეტში. ასაქვია გარემოსდაცვით ახალ პროექტს, რომლის პრეზენტაციაც ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის ადმინისტრაციაში გაიმართა. პროექტის ფარგლებში პლატო სადგერის ტყეში მოეწყობა გარემოსდაცვითი საგანმანათლებლო ბილიკი, თანამედროვე სახის საკარვე, კოცონის დასანთები ადგილები, დამონტაჟდება ჰელიო სისტემები, დაიგეგმება ეკოტურები ტურისტებისა და უფროს კლასელებისთვის ბილიკის პოპულარიზაციის მიზნით. საგანმანათლებლო ბილიკი მოეწყობა ინგლისურად წოდებული შვიდი გზის ადგილზე, პარკიდან ბორჯომის პლატონდე და რაც შეეხება საკარვე ადგილს, იგი მოეწყობა გოგირდის აუზების ჩასასვლელამდე სატყეო ფონდის ტერიტორიას. პროექტი არის საკმაოდ ინოვაციური, რადგან ეს არის პირველი ნაბიჯები სააგენტოში ტურისტული პროდუქტის შექმნისა, რომელიც შემდეგ სატყეო სააგენტოს გადაეცემა შემდგომი მართვისათვის. პროექტის ფარგლებში ბორჯომში ასევე განხორციელდება მოქალაქეთა ინფორმირებისა და გარემოსდაცვითი ადვოკატირების კამპანიები. მოეწყობა დისკუსიები, შეხვედრები, ინტელექტუალური თამაშები გარემოსდაცვით თემაზე. მომზადდება და ტელეკომპანია ბორჯომის ეთერში გადაიცემა სატელევიზიო გადაცემები ტყის მრავალფუნქციურ გამოყენებაზე. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია მოქალაქეთა გარემოსდაცვითი ადვოკატირების განხორციელება, რასაც საკვირველია ჩვენ გავაკეთებთ ადგილობრივი ტელეკომპანია ბორჯომის ჩართულობით და ასევე გათვალისწინებული გვაქვს საგანმანათლებლო აქტივობები ბორჯომის საჯარო სკოლების უფროს კლასელების ჩართულობით. პროექტის მიზანია ხელი შეუწყოს ტყის მრავალფუნქციური გამოყენების პრაქტიკის დანერგვას და ადგილობრივი მოსახლეობის ცნობიერების ამაღლებას. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ნაკრეს და სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრს ასეთ საინტერესო პროექტის დაგეგმვისთვის და განხორციელებისთვის. ჩვენ მუნიციპალიტეტი ყოველთვის ხელს შეუწყობთ მსგავს პროექტებს, რაც ემსახურება ტურიზმის განვითარებას, ინფრასტრუქტურის მოწყობას. ასევე ეს ორმაგად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი მომავალი თაობა, ჩვენი ახალგაზრდები ჩაერთვებიან ამ პროექტში და საერთო ჯამში ფიქრობ, რომ ეს პროექტი ძალიან წარმატებული იქნება, რადგან ეს არის პრეცედენტი ჩვენი ქვეყნის მასშტაბით და ეს პრეცედენტი ფიქრობ, რომ სამომავლოდ ხელს შეუწყობს მსგავსი ტურიზმის განვითარებას. პროექტის სახეობათა კონსერვაციის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი ნაკრესი და სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი განახორციელებენ და მას აფინანსებს BP ECO გრანტების პროგრამის ფარგლებში ტრენინგებისა და კონსულტაციების ცენტრის ადმინისტრირებით.